მაღალი პატიმრები. არ ქმნიან ვაჟკაცობას, არა დარდად მათი ბედი და გონიათ კაცობა. სასუპილოდ იმეტებენ, წირავენ და ებრძვიან. მათი თითოეული ცრემლი დღეს ხუთ ქვეკისერზეა. ნეტა ღმერთის არ გწამთ, ან მისი არ გეშინიათ. განკითხვის დღეს იცოდე, ყველაფერი ღმერთზეა. ჯოჯოხეთში წახვალთ, აქ არავის სჭირდებით, რაც არ უნდა მოხდეს, აღარავის დაჭირდებით. ნეტა აღარ გეცოდებათ გულის მაგივრად რა გაქვთ, როცა ვაჟკაცობას არ მე არ იციან რა ქნან, როცა დედას უხმობს, ვაი დედა მიშველე, როცა ვეღარ ამიშველეს, როცა ვეღარ ისმენებ. ეს რა დღეები დაგვიდგა ცრემლიანი დედა, როცა ციხის კარებთან შვილის ბედი ადარდებს, პასუხსაც კი არ სცემენ, იტანჯება ტირის, აღარ იცის ბედი პატიმარი შვილის. ჩვენო ძმებო პატიმრებო გამაგდით, საქართველო თქვენთან არის სამაყი. ცოტა კიდე გაუძელით ამ ტანჯვას, მალე იტყვით ყველაფერი დამთავრდა. ჩვენო ძმებო პატიმრებო გამაგდით, საქართველო თქვენთან არის სამაყი. ცოტა კიდე გაუძელით ამ ტანჯვას, მალე იტყვით ყველაფერი დამთავრდა. ცრემლიანი თვალებით ციხის კარებთან დამდგარი უამრავი დედა, მან დატოვეს აღკარი, ასეთი რა შეცოდეს, ასეთი რა დააშავეს, როცა სასიკვდილოსებ თეთრი ფერი გააშავე. მეტი სასჯელი რა არის, როცა პატიმარი ხარ, ოთხ კედელში მჯდომი, გარიყული მკვდარი ხარ, სისხლიანი ხელებით, მომავალზე ფიქრებით, ის ხომ მაგას ფიქრობს, გარეთ როდის ვიქნები? შენ კი წირავს სასიკვდილოდ არ გადარდეს მისი ბედი, უფლის მაინც არ ცხონიათ, გაუწოდეთ ხელი, დაეხმარეთ გადალახონ მათი მძიმე წლები, მაგრამ ამ დღეს თქვენ რატომღაც ვერ ხვდებით? ერთი წამით გიფიქრიათ მათ ადგილას ყოფნა, გიფიქრიათ როგორია მათი ტანჯვაში ფოთვა, მაგრამ არა ვეღარ იგრძნობ თქვენ ხომ გული არა გაქვთ, ამდენი რომ გაიგოს მაგის აზრი სადა გაქვთ.